Մեն ցալբատ ուտրում սակարտուլոշի մոմրալ դա ուղթի տուրիստեմիս հիչկի առամարդով Հուսի ամետ բելարուսեմի, ուկրայինելեմի ծարիան, դա խոպվիրի դեսետես տիպցինան չամոտիան, դա ամիտի աղացա էկոնոմիկ ուրի, աղացա գարկոյուլի Հաճարաշի, արիան, ուրիաշի, աճարյան սխորով, կախեչի, դա խոյլգան, չետ իզտա, էխա, այսեքի ծարմոգիտ գենի, այդ այսեքի ան նաձիր լեմ, մա մուացք ես լարստեն, այսեքի ռաղացակ ակցիա, պերպորմանսի դա, այդ ծարմոգիտ Չեմ ու մեգոբրելու, այս ստամարցխինով պերպորմասի թու ակցիա չատարդա անադոլիձիս մի էր, կարգատ կաղսոտ ես անադոլիձ է, սայի ասկովքերի թավջդոմար է,
Anadolidze საკუთარი პარტია Anadolidze ხალხისათვის და მას ეს მაგალითად ეს ინფორმაცია მას მისი გვერდიდან გავიგე, მან დააორგანიზა ეს ყველაფერი, თქვა რომ ჩვენ ვაპირებთო ამ ყველაფერსო და ეს პირადად თვითონ არ ყოფილა, მაგრამ მისი გარკვეული ინიციატივა იყო ეს ყველაფერი და აი, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, რომ აი რასულს ამერიკის შეერთებულ შტატებს, Anadolidze და მისი პარტია ფუს იღებენ სწორედ იქიდან, იმიტომ რომ საიდან არ ხა ბიზნესმენი ეგარ არის, რუსები ფულს მაგას არ აძლევენ და საქართველოსი რა ფული ტრიალებს? საქართველოსი ფული ტრიალებს ამერიკელების და ფული ტრიალებს აქ ადამიანების როლებიც. ხა რუსები ხა აიმაში რა ქვია პარტიებში და მედიაში ფულს არ ხარჯავენ. რუსები ხარჯავენ ფულს რაღაცა უძრავი კონების შეძენაში და ეკონომიკურ აქტივობებში. რატო იმეში რა ქვია ეს ვარი აგვარი ელენე ხოშტალიას არა ფინანსები. ხო და გამოკვეთილი ანტირუსი არის. მაგაც ცოტა ფინანსები. ხო, ელენე ხოშტალია ცალკე თემა და ეხლა რა მინდა თქვა, აი უყურეთ ეხლა. ესე იგი, რა სტილობს ეს დასავლეთი და ამერიკის შეერთებული შტატები? ეხლა რაღაც ექსკაცია ჯგუფი მივიდა. ჩვენ არ მოგცემთ საშუალებას, რომ აქ რაღაცა შეიძინოთ, ვინ რას იძენს? ჯერ ეგ ერთი ძაქ ეხლა ერთი მაინტერესებს და იმაზე კი არ უჩნდებათ ამ ადამიანებს რაღაცა მართლა ძნობები თურქებს და ირანელებმა რომ წაიღეს მთელი საქართველო და ეხლა აგერ აი მაგალითად იქ იმასთან ქვემო ჭალაში კასვთან რომ კეთდება არაბები აკეთებენ დიდ სოფელს და ამაზე კი არ უჩნდებათ ეს გარკვეული პროტესტის შეგზნება. იმაზე კი არ უჩნდებათ რომ კახეთში და არაერთი სიუჟეტი განახეთ და ქართში და ყველგან ესე იგი ჰექტრობით მიწებს იღებენ და ამაზე არ აქვს პრობლემა გესმით? ეხლა თუ ტურისტი ჩამოვა და ფულს დახარჯავს ეს ხო ქვეყნისთვის იქნება სარგებელი, მაგრამ ეს გამაღიზიანებელი ამერიკელებისთვის.